Reklamis შემდეგ ჩვენეთერში უცხოეთის სიახლეებით ვბრუნდებით. Pakistanში talibebma ჯარისკაცების სიკვდილით დასაჯეს. Terroristები სამხედრო პოსტს თავს დაესხნენ და 17 ჯარისკაცი მძევლად აიყვანეს. Მოგვიანებით კი ყველა მათგანს თავი მოჰკვეთეს. Pakistanელი სამართალდამცველების ინფორმაციით talibebi ქვეყანაში ავღანეთიდან კუნარის პროვინციის გავლით შევიდნენ. Ამ ინციდენტის შემდეგ Pakistanის არმიის მეთაურმა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს ავღანეთის საზღვრის გამაგრება და talibebis განეიტრალება მოსთხოვა. ტერაქტების სერია ერაყში 13 ადამიანი დაიღუპა და 50-ზე მეტი დაშავდა ბაღდადში მომხდარი ორი აფეთქების შედეგად. ტერაქტიდან რამდენიმე წუთში აფეთქება მოხდა ქალაქ ტაჯიშიც. ბომბი მჭიდროდ დასახლებულ საცხოვრებელ უბანში ამოქმედა. ივლისში ერაყში მომხდარ ტერაქტებს უკვე 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. ბაღდადში მომხდარი ორივე აფეთქების ინტერვალი 3 წუთია. დაჭრილებს დახმარება ხალხმა აღმოუჩინა. სასწრაფო დახმარების მანქანა ჯერ არ გამოჩენილა. სირიის არმია მეამბოხების პოზიციებს უტევს. შეტაკებები ქალაქ დამაში მიმდინარეობს. ასადის არმია დასახლებულ პუნქტებს ბომბავს. დამასკოს იარაღით მოსკოვე ამარაგებს. კრემლის გადაწყვეტილებით დღეს სირიაში 3 ერთეული Mi-25 ტიპის ვერტმფრენი გაიგზავნა. პარალელურად თურქეთმა სირიასთან საზღვრის პერიმეტრის გამაგრება დაიწყო. ახლა სასაზღვრო ზოლში სარაკეტო სისტემებისა და საარტილერიო დანადგარების მონტაჟი მიმდინარეობს. სამხრეთ კორეამ იაპონური საკვების ნაწილზე ემბარგო დააწესა. სეულის გადაწყვეტილებით ქვეყანაში 35 სხვადასხვა სახის ზღვის პროდუქტის იმპორტი აიკრძალა. სოფლის მეურნეობის მინისტრის განმარტებით აკრძალვა დროებითია და მას შემდეგ გაუქმდება, რაც ზღვის პროდუქტებს სპეციალური შემოწმება ჩაუტარდებათ. კორეელებს ეჭვიათ, რომ ფუკუშიმასთან ახლოს ოკეანის წყლებში თევზი რადიაციულად დაბინძურდა. ბრიუსელში ევროკავშირის ორდღიანი სამიტი იწყება. ლიდერები ევროზონაში შექმნილ კრიზისსა და ევროობლიგაციების შესაძლო გამოშვებაზე ისაუბრებენ. საფრანგეთის პრეზიდენტი ობლიგაციების შემოღების მომხრია, თუმცა ამ იდეას გერმანიის კანცლერი ეწინააღმდეგება.